ბატონო პრემიერ-მინისტრო, ძვირფასო სტუმრებო, ქალბატონებო და ბატონებო, მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის. მოხარული ვარ, რომ ერთად აღნიშნავთ მესტიის მიმართულებით რეგულარული ფრენების განახლებას. დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანია არა მხოლოდ ქართული ავიაციის, არამედ საქართველოს ტურიზმისა და მთიანი რეგიონების განვითარებისათვის. ყველა დამეთანხმებით, რომ ზემო სვანეთი თავისი ბუნებით და ისტორიული ღირსშესანიშნაობებით წარმოადგენს საქართველოს უნიკალურ კუთხეს, რომელსაც გააჩნია განსაკუთრებული ეკონომიკური და ტურისტული შესაძლებლობები. რეგულარული ავიარეისები მესტიის მიმართულებით ხელს შეუწყობს ამ რეგიონის ტურისტული პოტენციალის უკეთ წარმოჩენას. ფრენების განახლება საშუალებას მისცემს ადგილობრივ მოსახლეობას სწრაფად და კომფორტულად სულ რაღაც 45 წუთში მოხვდნენ თბილისში. ავიარეისების ადგენის საკითხზე მუშაობისას ჩვენ განიხილეთ სხვადასხვა ალტერნატივა, ჩავატარეთ კონსულტაციები და შედეგად გამოცხადდეს საჯარო ტენდერი. ჩვენ მოხარულები ვართ, რომ ღია და გამჭვირვალე სატენდერო პროცესში გაიმარჯვა სწორედ ქართულმა ავიაკომპანიამ სერვისიარმა, რაც ქართული ავიაციის განვითარების გზაზე კიდევ ერთი წინგადადგმული ნაბიჯია. ტურიზმის ხელშეწყობის და რეგიონალური განვითარების ჭრილში მნიშვნელოვანია საქართველოში მცირე ავიაციის განვითარება. ამ მიზნის მისაღწევად აუცილებელია ქართული ავიაკომპანიების გაძლიერება და რეგიონული მცირე აეროპორტებისა და აეროდრომების ინფრასტრუქტურის მოდერნიზაცია. ეს არის პროცესი, რომელზეც ჩვენ აქტიურად ვმუშაობთ და მესტიის მიმართულების რეისების შესრულება ნატახტარის აეროდრომიდან ამ პროცესის შემადგენელი ნაწილია. ტენდერში ქართული ავიაკომპანია სერვისეირის გამარჯობა ნიშანდობლივია იმ მიმართულებითაც, რომ კომპანიას საშუალება ექნება მოამზადოს და გადაამზადოს ქართველი მფრინავები და ტექნიკური პერსონალი, რაც ასევე უაღრესად მნიშვნელოვანია ქართული მცირე ავიაციის შემდგომი განვითარებისთვის. ჩვენი მიზანი იქნება არა მარტო მესტიის მიმართულებით რეგულარული ავიარეისების განხორციელების უზრუნველყოფა, არამედ ძალისხმევას არ დაიშურებთ, რომ განვითარდეს შიდა ავიაგადაზიდვები სხვადასხვა რეგიონულ აეროპორტებში. მინდა მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანებს, რომელთა თავდაუზოგავი შრომის შედეგად გახდა შესაძლებელი, რომ დღევანდელი დღე შემდგარიყო. მაქვს პატივი ტრიბუნასთან მოვიწვიო საქართველოს პრემიერ-მინისტრი ბატონი ირაკლი ღარიბაშვილი. მადლობა, მოგესალმებით. მე მაგას მოხარული ვარ, რომ დღეიდან რამდენიმე წლიანი პაუზის შემდეგ კვლავ განახლდება ფრენა მესტიის მიმართულებით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის და პირველ რიგში სვანეთის მოსახლეობისთვის და რა თქმა უნდა ტურისტებისთვისაც. მოგესალმებით, რომ ამ ფრენას შეასრულებს ტენდერში გამარჯვებული ქართული კომპანია. მე ხაზგასმ მინდა აღნიშნო, რომ ქართული კომპანია არის გამარჯვებული სერვისეირი, რომელთანაც პირველად გაფორმდა გრძელვადიანი კონტრაქტი. კომპანია ახალი კომფორტული ჩეხური წარმოების 15 ადგილიანი თვითფრენავით გადაიყვანს მგზავრებს. თქვენ შეგიძლიათ აქვე იხილოთ და თავად იფრენოთ. ჩვენ განსაზღვრული გვაქვს 3 წლის განმავლობაში ლიმიტირებული სუბსიდიით წავახალისოთ ავიარეისები, მისაც რომ კომპანიამ შეძლოს კონკურენტული ფასებით რაც შეიძლება მეტი რეისის შესრულება და რაც ყველაზე მთავარია შეძლოს ზამთრის პერიოდში ფრენების განხორციელება. გარდა იმისა, რომ მესტიის მიმართულებით ავიარეისი არის აბსოლუტურად კომფორტული, 45 წუთამდე ამცირებს 7-8 საათიან გზას, ამავე დროს ჩვენ მაქსიმალურად შევამცირეთ ბილეთის ფასი. ჩვენ ამაზე ვიმუშავეთ და ბილეთის ფასი 65 დოლარამდე ჩამოვიყვანით.
იმისათვის რომ სვანეთის მოსახლეობისთვის მაქსიმალურად ხელმისაწვდომი გახდეს ამ ავიარეისით სარგებლობა. ასევე მინდა აღნიშნო, რომ მთელი წლის განმავლობაში სვანეთთან იოლი რეგულარული და სწრაფი კომუნიკაცია მნიშვნელოვან შეღავათს მისცემს ადგილობრივ მოსახლეობას. სწრაფი ტრანსპორტირების საშუალება ხელს შეუწყობს რეგიონის განვითარებას ბევრი მიმართულებით და პირველში, რა თქმა უნდა, ეს იქნება ტურიზმი, რომელიც არის ძალიან მზარდი ამ რეგიონში. და ტურიზმის ხელშეწყობა, ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარება ჩვენთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტია. ნადახტარი მესტიის ავიარეისის არსებობა გაზრდის ტურისტების მოტივაციას, ბუნებრივია, ეწვიონ სვანეთს, თავად იხილონ ეს უნიკალური რეგიონი. და როცა ტურისტი ჩამფრინდება ადგილზე, მესტიის მოსახლეობა საშუალება მიეცემა, რომ ჩაერთოს ტურიზმის მასპინძლობაში და მიიღოს დამატებით შემოსავალი. ეს ხელშეუწყოს რეგიონის გამოცოცხლებას. მინდა ასევე აღნიშნო, რომ ამ ტიპის ინტენსიური ავიარეისები მნიშვნელოვნად წაადგება ჩვენს ქვეყანას და განსაკუთრებით შიდა რეისების განვითარებას. ეს ბუნებრივად ხელშეუწყოს ქვეყნის მასშტაბით საჰაერო ტრანსპორტის ბაზის ჩამოყალიბებას და მის განვითარებას. ასევე მიესალმებით, რომ ამ პროექტის ფარგლებში ქართულ კომპანიას ექნება საშუალება გადაამზადოს ქართული მფრინავები და ტექნიკოსები, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. და ეს იქნება კიდევ ერთი ხელშემწყობი ქართული მცირე ავიაციის განვითარებისთვის. და ბოლოს, მე მინდა დიდი მადლობა გადავუხადო ეკონომიკის სამინისტროს, პირადად მინის გაწეული სამუშაოსთვის. ასევე დიდი მადლობა გადავუხადო საქართველოს აეროპორტების გარეთიანებას და ნადახტარის აეროდრომს. მე უსურვ წარმატებას ეგიპტეს, ძავრებს უსურვებ კომფორტულ და მშვიდობიან ფრენას და ვისურვებდი, რომ კიდევ უფრო მეტი 100 პროექტები ამხორციელებული იყოს შეზღუდვაში. დიდი მადლობა.